აჭარის მთავრობას მომავალი 4 წელს განმავლობაში ზურა პატარაძე უხელმძღვანელებს. დეპუტატებმა მისი კანდიდატურა დღეს 14 ხმით დაამტკიცეს. კენჭისყრაში მონაწილეობა არ მიუღია ოპოზიციას. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში განაცხადეს, რომ მათ ზურა პატარაძის განკითხვებზე ამომწურავი პასუხები და რეგიონის განვითარებისა და ეკონომიკური კრიზისისგან გამოყვანის კონკრეტული გეგმა ვერ მოისმინეს. იდენტური პოზიცია დააფიქსირა ნინო ბურჯანაძე დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელმაც. მთავრობის თავმჯდომარემ სამომავლოდ რეგიონის განვითარების, ინვესტიციების მოზიდვისა და ინფრასტრუქტურის პროექტების განხორციელების მიმართულებით აქტიური მუშაობა დაანონსა. ფარული კენჭისყრის შედეგად 14 ხმით არცეთის წინააღმდეგ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის თანამდებობაზე დამტკიცებულია ბატონი ზურა პატარაძე. იყო ლაპარაკი კონკრეტულ გეგმებზე, იყო გაუცემელი კითხვები, ესაა პოლიტიკური ნდობის საკითხი და ჩვენ ასეთი ნდობა სამწუხაროდ ჯერჯერობით არ გაგვაჩნია. აქედან გამომდინარე არ მივიღებთ მონაწილეობას კენჭისყრაშიც. მომდევნო 4 წლის განმავლობაში ჩვენ მზადა ვართ მაქსიმალურს გავაკეთებთ ჩვენი რეგიონის განვითარებისთვის. აქ არის ახალი ინვესტიციების მოზიდვა, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. აქ არის მუნიციპალიტეტების გაძლიერება, აქ არის ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. ჩვენ ძალიან ბევრი ამბიციური გეგმები გვაქვს და მოსახლეობასთან ერთად, ჩვენს გუნდთან ერთად ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ ჩვენი რეგიონის საკეთებლად.